across the ocean. Across the ocean, all the chimneys are hot. Რაგანცხადდა შემოგა პროკურატურაში რომელი? გახლავართ მოქალაქე ნინო ავაზაშვილი, რომელსაც აქვს პრეტენზია ყოფილი მთავარი პროკურორის მოადგილე დავით ჩხატარაშვილის და ვაკე საბურთალოს რაიონის მთავარი პროკურორის კოტე ცაცოას თან მიმართებაში აქვს პრეტენზია, იმიტომ რომ უკანონოდ დამაპატიმრეს მიმყოფებული უკანონოპატიმრობაში 30 დღის განმავლობაში და შემდგომ სასურველი თანხის მიღების შემდეგ გამოთავისუფლეს პატიმრობა და მოიწვია ჩემსათვის ახალი გადაზიდვა. Და როდის მოხდა ეს ამბავი და ეს ამბავი მოხდა 2011 წლის მივალდა გადმოგვიდა ივლისის თვეში 11 ივლისს მეგონი და მთავრობის შეცვლის შემდეგ უკვე გამიჩნდა იმედი რომ სამართლებრივი თქვა რას გადავებოდნენ როგორც მედავებოდნენ არაფერს არ მედავებოდნენ და რომ არ ქონდათ ხელმოსაკიდი ამიტომ თავრიფთების მუხლის გამოცხადება სწორია დურან ტრაპაიძე და როდის დააკავეს 29 ივნისს როცა მან გააკეთა მისი პოლიტიკური ორიენტაცია ის არის ყოფილი ფეგბურთელი და რა თქმა უნდა სამტრედიელია და ფეგბურთელის ინტერესი იცავდა და ამის გამო არის დაკავებული და ვითხო ბატონ არჩილთან პირადად ჩაერთო ჩემი შვილის გამოძიების საკითხში და გამოიძიო სიმართლე ბატონ არჩილთან ხო ეს ახალდაბარი მე დავარ სამტრედიდან გიული ქემში დიდი მადლობა